თეთრი. არა 38 თეთრი რა, ესეთი რა რა. გადარჩა. ხო, ნუ რავი, აი ნახე ბატონო დავით. ნახე ორი ვიდეო, აი ამ რაღაცასა ვხსნი, მიამისი ჩამდებით. აზე, ეს შეინახე, მე იქნებ წყალი ჩამოგვივიდეს სახურავიდან და დავაფარებთ და არაფერი არ მოუვა. მოგედ აი ესეთი რამ. სადამდე მივიდა ტექნიკა. ბატონო დავით, აი ეგ ნაგავი მოაგროვე და ყველაფერი ამ ყუთში ჩაბარე. მე ხეთქავ. ხეთქავ? მე მაგალითად ცალკე ვიდეო გადავიღოთ, როგორ ახეთქავ, მანამდე ნაგავი ჩაბარე, აი. ეს შეკრება. მოკლედ, აი ესეთი რამ. ესე. ანუ ეხლა მე როგორც ხვდები აქ იდეაში. ეს არ გადავაგოთ რა უკან. არა, ეგ არ გადავაგოთ. აჰა. რაღაც აი ეგეთი რამე უნდა იყოს. მოკლედ ეხლა მე ამას ავაწყობ და მერე გაჩვენებთ რა გაუმივიდა. მოკლედ მეგობრო, ის დენის წყარო დავაყენე და აი ამაზე აი ეგ ესე ერთდება რა. მიკრო USB-ი. აი ესე გაუკეთე. ეს ჭირები. რა? ეს უნდა ჩამოიცვას ამას. ხო, ეს ჭირები მოყვა ბლომად. ანუ შეგიძლიათ ამხელა გააკეთოთ თუ დიდი მაკალი გაქვთ და ორი ქათამი წამოაცვათ რა. აი ეს შეჭვა. არაფერი. გოჭი არ ვიცი, შეიძლება არა, გოჭი არ ვიცი. პატარა გოჭი. პატარა შეიძლება. მოკლედ, აი აქ რო გააკეთებთ ამას, ესენი კიდე მოყვა, შეგიძლია აქეთ და აქეთ.